თუ გამოიცნობ ამ ხუთი წყლიდან რომელს რის გემო აქვს, აი ამ ყუთში ჩავდე საჩუქარი და ეს საჩუქარი გახდება შენი. ერთი შეცდომის უფლება გაქვს. კივი არის ეს. ე კივის წყალი სად შეგხვედრია არ ვიცი, მაგრამ კაი იყოს კივი. ფეხუა. ნუ ეს ეხლა შენი საყვარელია გეცოდინებოდა ეს ნო. ქერქის გემო აქვს. ქერქი, რის ქერქის გემო? ბროწეული. ბროჭეული, ხო, ბროწეული, ხო. ლიმონია უეჭველი. კაი, გააგრძელე, გააგრძელე. ბროწეულია. ორი ბროწეულია შენი აზრით? ხო. ანუ ბროწეულის გემო აქვს ეხლა მაგას. ანუ დაფიქრდი, რავი, კიდე ერთ შანსს გაძლევ. აი პირველი და ბოლო უნდა გამოიცნო. ბროწეულია და ლიმონი. წეღან არ იყო ის ბროწეული. არა, ეს არის ბროწეული. ეს არის ბროწეული და ის ლიმონი? ხო. კიდე დაფიქრდი. მინდა რომ საჩუქარი მოგცე. აი, კაი, ესე დავადგინე რომ ვაშლია. აუ, რისია, ბიჭო, რა? ვერ ვგრძნობ. კაცმისნის კარტებისგანაა ქრისტი. აჰა, შენ მოკლედ ეს საჩუქარი, იმიტომ რომ ოთხი ხო მაინც გამოიცანე. ეს ვაშლი იყო აქ და. მართლა? იქ და კიდე ატამია. რაღაცა ობობა ჩასვი, ხო? ობობა არა ის აქ. ობობა. არა. 100 დოლარიანი, ბიჭო. ხო. 100 დოლარიანი? რა გავაკეთო ეხლა? აუ, რაღაცეებს ვიყიდი. კარგად დააკვირდი. აი ახლა ამას დავკუჭავ. ყალბი 100 დოლარიანი, მერე რა ქრისტი 100 დოლარი, 100 დოლარია, ყალბია თუ ნაღდი რა მნიშვნელობა აქვს? რა არის ბიჭო, 100 დოლარი ყალბი რა, ანუ всё, მადლობა თქვი საჩუქრისთვის..